მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, აი ესეთ აურის ფერებში. ეს ტარო ჩემთვის ორმაგად ძვირფასი და ორმაგად საყვარელია, იმიტომ რომ ის მაჩუკა ტაროს მოყვარულმა, ჩემი არხის გამომწერმა, ჩემმა მეგობარმა და თანამოაზრემ. Ну, სახელსა გვარს არ დავასახელებს, თვითონ მიხვდება ვიზედაც არის საუბარი და კიდევ ერთხელ მოგესალმები, მოგესალმები ჩემო მეგობარო. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ აი ამ შენიერი ტაროსთვის, რომელიც ასე ვთქვათ, შემომიპრინდა ჩემს საქმიანობაში და მილამაზებს აი ამ მოღვაწეობას, ჩემს მოღვაწეობას, ასე ვთქვათ, ჩემს ტაროს არხზე, ჩემს მსმენელებთან. მოკლედ, იშლება ტარო ასე თემაზე, ერთ თვეზე ვსაუბრობთ. პირამიდაში ჩემი თვალი ჩანს. მოგესალმებით. კარგი, დავიწყოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი. მთელი თვის განმავლობაში, ესე იგი ვსაუბრობთ რაზე? ოქტომბრის თვეზე. ოქტომბრის თვე. გება უკვე, ხვალ არის 1 ოქტომბერი, ჩემო მეგობრებო. ესე იგი, პირველი შეკითხვა, ემოციური მდგომარეობა მთელი თვის განმავლობაში. თქვენი ემოციური მდგომარეობა მთელი თვის განმავლობაში. მეორე, პირადი საკითხები მთელი თვის განმავლობაში. როგორ დაალაგდება, თუ არის დასალაგებელი, თუ არიცნობ და არავის იქნებ გაიცნოთ ვინმე, ოჯახის აღდგენა, საყვარელი პიროვნების დაბრუნება და ასე შემდეგ. როგორ ხედავს პირად ცხოვრებას ოქტომბრის თვეში? ეს არის მეორე. მესამე, ჯანმრთელობა მესამე აქ უნდა იყოს. ჯამით ეს მეორე აქ, მესამეც აქ. ჯანმრთელობა მესამე აქ. შემდეგ მეოთხე, ფინანსები, ფინანსური მდგომარეობა როგორი იქნება ოქტომბრის თვეში, ვნახოთ. მეოთხე. მეხუთე, სამუშაო. სამუშაო. მეხუთე. ხო, აი ესე გამოიყურება ჩემი ჩვენი სქემა და ჩვენ ვისაუბრებთ რაზე? დამდეგ ოქტომბერზე, რომელიც დადგება ხვალ. ხვალ იქნება 1 ოქტომბერი. დავიწყოთ. პირველი. ემოციური მდგომარეობა, თქვენი ემოციური მდგომარეობა. ნახოთ მთელი თვის განმავლობაში. როგორ ჩანხართ მთელი ემოციური, ის ამ მთელი თვე. ემოციური მდგომარეობა არის ძალიან კარგი. გართობის ხასიათზე ხართ. ფინანსებიც გიწყობთ ხელს ამ გართობაში. აი ნახეთ. მონეტების ორიანია. თუ ორიანის მონეტები, რაღაც ეს პირიქით. შენიერ ხასიათზე, ამაღლებულ ხასიათზე. ნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს გართობა. გადაჭარბებული ხომ არ არის? აი ამ თქვენი მდგომარეობისთვის, აი ეს გართობა. ანდა შეიძლება მეორე მნიშვნელობითაც განვიხილოთ, აი ეს არკანი. თქვენთან არის ისეთი სიტუაცია, უბრალოდ ისეთ სიტუაციაში იმყოფებით, რომელიც უსასრულოდ ხართ და ხართ ამ სიტუაციაში და არაფერი არ იცვლება. რომელი რეზონირდება, პირველი თუ მეორე? პირველი, რომელიც გართობაში იმყოფებით და მეორე, რომელიც სიტუაციაში იმყოფებით, რომელიც არადა არ მთავრდება. ოგესმით, აი ნახეთ, აი ეს ამ არკანში არის აი ესეთი ორი მნიშვნელობა. ერთი გართობა და ფინანსების ხარჯვა და მეორე ისეთი სიტუაცია, რომელიც არის და არის სტაგნაციური მდგომარეობა, რომ ვერ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. ეს არის? შეიძლება ვიღაცაზე პირველი რეზონირდება, ვიღაცაზე მეორე. ეს არის საჯარო გაშლა. ეხლა მე თქვენ რომ ხედავდეთ, მე შეგეკითხებოდით, რომელია თქვენთან უფრო ახლოს, რომელი პასუხია? პირველი გართობა თუ მეორე სტაგნაციური მდგომარეობა, რომელსაც თავს ვერ აღწევთ? თქვენ მეტყოდით მეორე ან პირველი. და ეს სხვათა შორის ბევრს ნიშნავს, როცა შემკითხველი დგას აი ჩემს წინაშე,
ეს უფრო აადვილებს ზუსტ ინფორმაციის გაგებას. მესამე, არა თუ მეორე არც მითქვამს, მეორე პირადი ცხოვრება. აბა როგორ ჩანს ერთი პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები ოქტომბრის თვეში. ნახოთ. ოქტომბრის თვეში პირადი საკითხები, საუბარი და ფიქრი გაქვთ თქვენს ბედზე, მეორე ნახევარზე. ფორტუნა, ბედის ბორბალი, ასე ინტერესოა. ბედის ბორბალი. საით დატრიალდება ოქტომბრის თვეში თქვენი ბედის ბორბალი, რომელიც ეხება პირად საკითხებს. საინტერესოა რა. მოდით აქვე უნდა ჩავეკითხო ახლა მე. ბედის ბორბალზე, ფორტუნაზე. საით დატრიალდება. თუ მარჯვნივ დატრიალდება, ხო კარგი თქვენთვის, ხო? კარგი იქნება თქვენთვის და თუ მარცხნივ დატრიალდება, არც ეს იქნება ურიგო. ნახოთ, აბა რა ინფორმაცია ამოვა. ნახოთ. ფორტუნა ამოვიდა, გაჩვენოთ. აი. ბედის ბორბალი. ნახეთ რა ლამაზი არგანია, შეხედეთ. ბედის ბორბალი, საინტერესოა ახლა. თქვენთვის ოქტომბრის თვეში პირად საკითხებთან დაკავშირებით, საით დატრიალდება ეს ბედის ბორბალი? ჩვენ გვიდა რომ მარჯვნივ დატრიალდეს. მარჯვენა სიკეთის და წინსვლის, ხო? მარცხენა უფრო წარსულში დაბრუნება, უფრო მარცხია. მარცხენა. აბა ნახოთ. აქ ამოვიდა, კი ბატონო, აქ ამოვიდა აი ესეთი არკანი, ეს არის თასების პაჟი. თასების პაჟი, ას ადამიანი, მამაკაცი, პარტნიორი, უბრალოდ საპარტნიორი. საპარტნიორი, რომელიც საჩუქრით მოდის, რომელიც, ну, რაღაცა წინადადებით მოდის თქვენთან, რომ რაღაცა უნდა გითხრათ, ან ხელის თხოვნა, ან გავისეირნოთ სადმე, ან მიყარხარ, მომწონხარ და ასე შემდეგ. რაღაცას უნდა ელოდოთ, მოკლედ, ფორტუნა გიჩვენებთ თქვენ აი ამას. ეს გვაჩვენა. ანუ ბედზია საუბარი, თქვენს ბედზე. შეიძლება ეს პიროვნება სულაც თქვენი ბედი იყოს. ნუ შეხედავთ მე თქვენ თვითონ. მესამე. უი, მეექვსე არკანი არ დამიტვია. მეექვსე აქ უნდა დავდოთ. მეექვსე არის რჩევა ტაროსგან. აი ეს. ესე იგი, მესამე ჯანმრთელობა ოქტომბრის თვეში. ნახოთ, ჯანმრთელობა ოქტომბრის თვეში, გადასარევი. აი ეს არის იმპერატორი ქალი, რომელიც ასოცირდება კიდევ როგორც ნაყოფიერების ქალღმერთთან. ვისაც დედობას სურს, ვინც დაფიხმძიმებას ცდილობს, ხელოვნური განაყოფიერება გინდა თუ ინვიტრო თუ რა ვიცი, არის რაღაცა საშუალებები. არის რაღაცა საშუალებები და ვინც აპირებთ აი ამ ყველაფერს, ვინც ჩართული ხართ ამ პროცესში, მათთვის ამოვიდა აი ეს არკანი. ოქტომბრის თვე იქნება ფრიად კარგი თქვენთვის, ჩემო ლამაზო ქალბატონებო. ვინც არის აი ამ საკითხით დაკავშირებული, დედობით, დაფეხმძიმებით, შვილის ყოვლით. ეს არის მესამე არკანი, პასუხი იყო ესეთი. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით მეოთხე არის აქ. ფინანსები. ოქტომბრის თვეში თქვენი ფინანსები. ნახოთ. ოქტომბრის თვეში ახლა რომ გითხრათ, რომ თქვენთვის ციდან იყრება ფული, თქო, არ არის მასე. თითქოს რაღაცა გზებს ეძებთ. გზებს ეძებთ, რომ უკეთესი მომავლისთვის გზები, უკეთესი მდგომარეობისთვის გზები. ცდელობა, ახალი საქმე, ახალი სამსახური, ხელფასის მომატება. შეიძლება საზღვარგარეთ წასვლაც მოიაზრებოდეს ამ არგანში. მოკლედ, ეძებთ გზებს, რაც გააუმჯობესებს თქვენ ცხოვრებას მატერიალურად და ფინანსურად. ესეც ესე, მეოთხე. შემდეგი არის მეხუთე არგანი, ეს არის სამუშაო. რომ ნახოთ ერთი სამუშაო როგორია. გადასარევი არკანი ამოვიდა. ესე იგი, ყველა კარტი არის აი ძალიან პოზიტიური, ძალიან, როგორ გითხრათ, იცით, მართლა წინასწარ მეუბნება აი ეს თითოული კარტი და არც ერთი არ არის ნეგატიური, არც ერთი. რა თქვია, ჩვენ ნეგატიური სულ პოზიტიურები გვინდა, ესე არ არის? ამოვიდა სამიანის კვერთხები ფინანსებთან დაკავშირებით.
სამიანის კვერთხები ეს ნიშნავს წარმატებულ გზაზე გასვლას, ეს ნიშნავს სიკეთის გზაზე გასვლას, ეს ნიშნავს, რომ ფინანსური არხები იხსნება თქვენკენ. Და თავს გრძნობთ აი ესეთ გამართული წელში, ბედნიერი და მოკლედ რაღაცა იდეებიც გაქვთ, იცით? Და აი ეს იდეები რომ გაამართლებს, აი ისეთ გზაზე ხართ შემდგარი. Სამი კვერთხი, აი სამი კვერთხი, კვერთხები არის ენერგია დაროში. თქვენ ამ ენერგიით ხართ სახსე და შეიარაღებული. ყველაფერი კარგად იქნება. ფინანსურად ოქტომბრის თვე ჩანს გადასარევი. ძალიან კარგი. აი ესე, ეს რომელი იყო? მეხუთე? ხო. შემდეგ გადავიდეთ მეექვსეზე. მეექვსე ეს არის რჩევა ტაროსგან. რას გვირჩევს ოქტომბრის თვეში, ხო? ვნახოთ აბა. რას გვირჩევს? სასწაული არ არის? ქალბატონებისთვის განსაკუთრებით. ნახეთ. თასების დედოფალი, კმაყოფილება, ბედნიერება, ჩემო ლამაზო ქალბატონებო, თქვენთვის ოქტომბერი იქნება გამორჩეულად ბედნიერების მომტანი. ვიღაცები დაფეხმძიმდებიან, დედა გახდებიან ვიღაცები. ან და შეიძლება უცბად ესე დედა არ გახდეს, მაგრამ დაფეხმძიმება მაინც მოხდება. ხო? ვისაც გინდათ. შემდეგ გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში პარტნიორი, ესეც. აი, აქაც ხო გამოჩნდა ფორტუნაში. ჯანმრთელობის თვალსაზრისით რჩევა ტაროსგან ასეთია. ჯანმრთელობის თვალსაზრისით გადასარევად ჩანხართ თქვენ. ლამაზი, მშვენიერი, წარმატებული, ნაყოფიერი. და ეს მეოთხე რომელი იყო? სამუშაო. სამუშაოც გადასარევი ამოვიდა. ამიტომ ნახეთ, რჩევა ტაროსგან არის ასეთი. შეინარჩუნეთ სიმშვიდე. ოქტომბრის თვე იქნება ძალიან კარგი, ძალიან მშვიდობიანი, ძალიან წარმატებული, ძალიან ბედნიერი და ბედიღბლიანი, ასე ვთქვათ. ოქტომბრის თვე იქნება ძალიან ნაყოფიერი, ბარაქიანი, ყველა მიმართულებით, მართლაც რომ ბარაქიანი, როგორც შემოდგომას შეეფერება, აი ისეთი ბარაქიანი. ნახეთ, როგორი ლამაზი არკანი ამოვიდა. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ჩემო მეგობრებო, როგორც ოქტომბრის თვისათვის პროგრამა, რომ ოქტომბრის თვე აი ასეთი იყოს თქვენთვის. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ რაზე? ოქტომბრის თვე და პროგნოზი, როგორიც იქნება ოქტომბრის თვე ჩვენთან, ჩემთან და თქვენთან მიმართებაში. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მომისმინეთ თავიდან ბოლომდე, რომ იყურეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ, აგრეთვე მომწერეთ თქვენი შეხედულებები, თქვენი შთაბეჭდილებები, თქვენი კომენტარები. თუ რაზე ჩავწეროთ ვიდეო, მომწერეთ, ეს მე დამეხმარება ახალ შინაარსის მოფიქრებაში და ჩავწერთ ვიდეოებს თქვენთვის საჯაროდ. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ნახეთ რა ულამაზესია ოქტომბრის თვეში, აი ასე დედოფალივით უნდა იყოთ გამარჯვებული და კმაყოფილი. 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ, ჩავუსხდეთ, დავეკონტაქტოთ ტაროს, ჩავეკითხოთ, შევეკითხოთ, გამოვკითხოთ და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და გამარჯვებული. კიდევ რა უნდა მეთქვა? ხო, პირადად მოსვლა ჩემთან ბინაზე არ ხდება. არ ხდება, მხოლოდ აი ასე ონლაინში გასაუბრება, იმიტომ რომ მე ვერ ვხედავ განსხვავებას ონლაინსა და უბრალოდ როგორ არა, ჩემთვის კი ეს არ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ენერგეტიკული გაცვლა-გამოცვლა არ მოხდეს და მე ტაროლოგი, რომელიც სხვის ცხოვრებაში ვაფათურებ ხელებს, ასე ვთქვათ, ტარო საშუალებით, მე არ მინდა რომ დავბინძურდე ჩემი ბიოველი, მინდა რომ იყოს შენარჩუნებული ისეთი, როგორიც მაქვს. რა თმინდა, ახლა სხვისი პრობლემები, ხო? და აი ასე კი დაცულები ვიქნებით ორივე შემკითხველიც და მეც. აი ამიტომ არ მსურს, რომ ჩემთან რიგი იდგეს კარებთან და შემოდიოდნენ და
ვისაუბრობდი ხალხს აქ თავიანთ პრობლემებზე და თავიანთი პრობლემებით რო იტყვიან დამიბინძურონ. კარგად გამიგეთ რა, პრობლემა ეს არის ნეგატივი, ხო? პრობლემა თვითონ სიტყვა ეს ნიშნავს საფიქრალს, ცრემლს, დეპრესიას. ადამიანი ტაროს არ შეხედავს თუ ბედნიერია, ძალიან იშვიათად, ნუ შეიძლება გასართობად რაღაც ისე. ძირითადად ადამიანები უყურებენ ტაროს ვიდეოებს, ვისაც პარტნიორი გაექცა, ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ბინას კარგავს, სამსახურს კარგავს, ფინანსები არ აქვს, ის არ აქვს, ეს არ აქვს და ეს პრობლემაა, შემოგარგებობა რა არის? და არ მინდა ამდენი პრობლემის მოსმენა მე უშუალოდ ცხოვრებაში. მე მოგისმენთ ყველაფერს აი ასე, ონლაინში, შემოგევლოთ ჩემი სული და გული. რაზედაც გინდათ, იმაზე ვისაუბროთ, მაგრამ მხოლოდ ონლაინში. ეს ვისთვისაც უფრო მას პასუხობ, ვინც იცის, ახლა ვისაც პასუხობ, ვისაც ზუსტად აინტერესებს პასუხი, თუ რატომ არ ვღებულობ მე აქ ჩემს ბინაზე შემკითხველს. აი ამიტომ. ამას მე ხანდახან შეგახსენებთ ხოლმე, რომ კიდევ არ იყოს რაღაცა პრეტენზია ადამიანების მხრიდან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ, რომ მიყურეთ, რომ მომისმინეთ, ვინც იწერთ ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც სტუმრი სტატუსით ხართ შემოსული და ჯერ ვერ მოგიფიქრებიათ, გამოიწეროთ თუ არ გამოიწეროთ. გამოიწერეთ, შემოკარგებო, რატომ იცით? იმიტომ რომ ჯერ მარტო გულს გადააყოლებთ, მეორეც კიდევ შეიძლება რაღაცა ისეთი ინფორმაცია გაიგონოთ, რომელიც მართლა დაგხვდებათ წინ. შეიძლება. ტარო ჩვენ ასე გვეხმარება ქვეცნობიერის დონეზე, დიახ. კიდევ რა მინდოდა მეთქვა? ხო, მოკლედ, აი ასე ასეთნაირად ჩვენი საუბარი მივიდა დასასრულამდე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. და რა თქმა უნდა, ბედნიერი და წარმატების მომდანი ოქტომბერი ყოფილიყოს ჩემთვის და თქვენთვის, ჩემო მეგობრებო. მომავალ შეხვედრამდე.